از دست خرجیار سبوبس خرجاو رد سنخویار سبوبس نخه دستانم کاری میسین جاوس ماجاز میشوریلی مکسویم استویس سخه وردوار بیه چمشی ولوری کنده ششرولیم زید دا ماریلیت ورمی وچه ده سول سخلوری რომ გამოაღოს ყველა კარივით ყველაზე იმზე დავიგვიანე ყველაზე ადრე მოსულმა დღემდე არც მდიდარი ვარ და არც ჭკვიანი მაინც ვერავინ ვერ ცხოვრობს ჩემდენს მე ყველა სიტყვის წარმოთქმამ ტანჯავს თვალს ყოველ დილით ტკივილით ვახელ და სანამ ქარი მისინჯავს მაჯას მიშვერილი მაქვს იმისთვის სახელ ყველა ტკივილი იძინებს ბოლოს მაგრამ მე მაინც მინდოდა მეთქვა რომ დღემდე შენი ცხოვრობდი მხოლოდ შენი ყავს თქვაც და გულის ფეთქვაც გადიან წლები და ფიქრით დაღლილს გადაუხთელი მრჩება ვალები და მეკარგება მშობლების სახლი აუტანები და საყვარელი მე არ ვკითხულობ რად მოხდა ასე ან რაც შემჯავრდა რაც ადრე ვწერე ან რაც დაუკარგე შენს თვალში ფასი ამდენი ცთის და წვალების მერე ალბათ ასია ცხოვრების წესი კაცრის სიმართლით პირამდე სავსე და ამ სიმართლით ივსება ლექსიც რომ ხვალ მეხივით დამატყდეს თავზე მაგრამ ჯერ უნდა მოვიდეს თოვლი და გადმოფინოს თეთრი აფრები და შენი ნაზი სხეულის ტოლვით ათტოლდეს ტოვლით და ყველაფერი მე ვაღებ სარკმელს და ჭადრებს ვითვლი ჭადრებს გაქცევა შეეძლოთ თითქოს და კვლავ მზადა ვარ უარეს დღისთვის თუმცა უკეთეს დღეებზე ვფიქრობ